Mădrauba თავისუფალი საქართველოს კახეთის რეგიონული ორგანიზაციის ხელმძღვანელის გიორგი მოსიაშვილის განცხადებით მოძრაობის აქტივისტზე ხელის შესვლა მიმდინარეობს. Მისი თქმით ამავე პარტიის კოორდინატორს მელანია ბერიაშვილს, რომელიც წინა საარჩევნო ციების გადამოწმებას ახორციელებს დღეს დილით ალაზნის გამზირის ტერიტორიული მართვის ორგანოს რწმუნებულმა ბადურ რევაზიშვილმა საცხოვრებელ სახლში მიაკითხა და მოქმედი საქმიანობის შესახებ ახსნა განმარტება მოსთხოვა. Აღნიშნულთან დაკავშირებით მელანია ბერიაშვილმა საუბარი არისურვა. Ალაზნის ტერიტორიული მართვის ორგანოს რწმუნებულმა კი ჟურნალისტები მისვლის შემდეგ სამუშაო ადგილი უკომენტაროდ დატოვა. დღეს ქალაქ თელავში 5 ივლისს თელავის ერთ-ერთი ტერიტორიული ორგანოს რწმუნებული ბატონი ბაადურ რევაზიშვილი მივიდა სახლში 9 საათამდე უფრო ადრეც მივიდა სახლში ჩვენ ერთ-ერთ კოორდინატორთან ქალბატონ მელანია ბერიაშვილთან და მოსთხოვა ახსნა განმარტება ზეპირი ახსნა განმარტება თუ რას ემსახურებოდა მისი თქვათ ასე კარდაკარ სიარული და თქვათ ის ხელმოწერების შეგროვება. ქალბატონმა მელანიამ აუხსნა რომ ეს იყო არა თუ თქვათ აგიტაციის და სხვა რაღაც საკითხები, არამედ იყო ის რომ თქვათ ჩვენიც რომ ვატარებთ ვაგროვებთ ხელმოწერეს ცენტრალურ საარჩევნო კომისიას შესატანად. ეს არის პირდაპირი ზეწოლა, ეს არის გამიზნული იქით რომ აი ესე თვითოული ადამიანი დააშინონ. Ай, давай, давай. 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 Давай.